დროს მოგონებები მე აქშორს და წრემლებიც გავატანოთ ქარს გადაღლილი გული ისევ თქვენ სიყვარულს თხოვს მონატრებაც არ მანებებს თავს გელასტურუა სიმღერა მოგონებები ლევან გულბათაშვილმა საკუთარი ინტერპრეტაციით შეასრულა სიმღერის რადიო პრემიერა კი ფორტუნაში შედგა თავად არ დაიდარდოს მუსიკალური წამყვანი მუსიკალურ სფეროში აქტიურად მოღვაწეობს სმენელებს კი სხვადასხვა დროს არაერთ ახალ სიმღერას სთავაზობს ამ შემთხვევაში მოგონებების არანჟირება პატა სილაგაძეს ეკუთვნის ხმის მასტერინგი კი კობამეს ხიას ეს დაახლოებით თუ არ ვწდები სოლო სიმღერებიდან არის სადღაც მეხუთე სიმღერა და ერთ-ერთი გამორჩეული არის ჩემს რეპერტუარში იმიტომ რომ ძალიან მომწონს მელოდიური ხაზითაც ეს სიმღერა რაც შეეხება გამორჩევას რეპერტუარიდან ვფიქრობ რომ არის რაღაც ნიშნით გამორჩეული თუმცა ვფიქრობ რომ ჩემთვის მაინც როგორც ყველა სიმღერა ასევე მოგონებები არის ძალიან სამყარელი პოზიტივით სავსე ლევან გულბათაშვილი ჩვენს გვირჩევს რომ რაც შეიძლება მეტი პოზიტივი გამოვავლინოთ რადგან დროს მოგონებები ძალიან შორს მიაქვს დროს მოგონებები მიაქვს შორს ზოგადად და შეგეძლოთ ყოველთვის აწმყოდან დაიწყოთ ცხოვრება დაივიწყოთ ბევრი ძული წარსული და თუ ქონიათ რამე ნეგატივი და ძალიან ბევრი პოზიტივი გამოასხივოთ თქვენს გარშემო მყოფებთან და იყოთ ძალიან ბედნიერები და იყოთ ძალიან პოზიტიურები რაც თავარია რომ დროს მოგონებები მიაქვს შორს დაცრემლებიც გავატანოთ ქარს ასე რომ იყავით ძალიან პოზიტიურები და მხნებით ხარისხენები და ბედნიერები ლევან გულბათაშვილის მიერ შესრულებული არაერთი სიმღერა რადიო ჰოლდინგ ფორტუნას რადიო სადგურებში დიდი ხანია რაც ჟღერს მათ რიგებს კი ახლა სიმღერა მოგონებებით შეემატა